სცენაზე მომღერლების ნაცვლად მუშები ფუსფუსებენ. ფოიეში სრული სიჩუმეა, საორკესტრო ორმოში სიცარიელე. ოპერისა და ბალეტის თეატრი აგერ უკვე 5 წელია დაკეტილია. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიის მქონე შენობა თბილისში რესტავრაციის ხანგრძლივ და რთულ პერიოდს გადის. სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. შემდგომაზე ოპერისა და ბალეტის თეატრის სეზონს გახსნის. რა თქმა უნდა, ტრადიციას არ დაარღვევს და აბესალომდა ეთერით დაგვიბრუნდება. სარემონტო სამუშაოები დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა, 5 წლის განმავლობაში, მაგრამ ესეთი მასშტაბის სარემონტო სამუშაოებისთვის დიდი დრო არ არის. საჭიროებას წარმოადგენდა, რომ ქონოდა თანამედროვე სცენა და განსაკუთრებით სცენაზე მოხდა ძალიან დიდი ცვლილებები, გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო სცენა. ოპერისა და ბალეტის თეატრის მშენებლობა თბილისში 1845 წელს დაიწყო და პირველი შენობა 1851 წელს ამჟამინდელ თავისუფლების მოედანზე გაიხსნა. თუმცა 1874 წელს ხანძარზე მსხვერპლა და უკვე ახალ ადგილას რუსთაველის გამზირზე 1896 წელს გადმოინაცვლა. ზუსტად 5 წლის წინ შენობის სარესტავრაციო უზარმაზარი ჯგუფი შედგა. სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ეხლა ვარ ჩვენ საოპერო ორმოსთან, რომელიც უკვე ხით შეიმოსა, ეს არის უნიკალური ხე, რომელიც განსაკუთრებულად დამუშავებული აქვს, განსაკუთრებული სისქე. მთელი საოპერო ორმო ჩადის ქვევით, მთელი აპარატურა გამოიცვალა, არის ძალიან მაღალი დონის, არ აქვს ხმა, მეტ წონას იტევს, სიღრმე გადიდდა, ეს არის რკინის ფარ და ამისიქით არის სცენა. იქ მიდის ეხლა ამისიქით არის სცენა და ამისიქით ხდება საოცრება, ამისიქით მიდის ეხლა ინტენსიური მუშაობა, რამოდენიმე უცხოური ფირმა მუშაობს. ძალიან ჩქარი ტემპებით და თვენ ახევა შეორთოში ეს ყველა პროცესი დამთავრდება და აქ იქნება ჩვენი ფარდა. ოპერის თითოეული ვიტრაჟი, ფანჯარა, მოხატულობა, ჭაღი, თითოეული სკამი თუ ფარდა განახლებულია. აქაურობა სხვადასხვა ახალი სივრცე ემატება. მაგალითად, ტერასა თბილისის ხედით თუ ახალი დარბაზი ორკესტრის რეპეტიციისთვის. ეს არის ახალი სივრცე, შეიქმნა უნიკალური ტერასები ორივე მხარეს და თქმა უნდა შეუძლია მსმენელსაც ასევე თეატრის ორკესტრის გუნდის ბალეტის თანამშრომლებს გამოვიდნენ გარეთ. უნიკალური სივრცეა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის ფაქტი, რომ ამ ყველაფერში არის ძალიან დიდი ინტერესი ქართული კულტურისადმი, სახელმწიფო ინტერესი რეალურად, რადგანაც ამხელა საქმე გაკეთა საქართველოსთვის და უძველესი და ცნობილი დარბაზები უბრალოდ რესტავრაციას გადის. ცნობილი წითელი დარბაზი მთლიანად განახლებულია. გამოყოფილია ადგილი რარიტეტული ნივთების გამოფენისთვის. ეს არის სამუზეუმო სივრცეების შექმნა. რამოდენიმე სივრცე განსაკუთრებით მუზეუმისთვის. ეს არის ეგრეთ წოდებული ესეთი ვიტრინები, რომელიც ყველა სართულზე განთავსდა. განთავსდება დირიჟორის ჯოხი, პარტიტურა, სათვალე, ესეთი ნივთები, რომლებიც ასევე შეიცვლება. ეს არის, რა თქმა უნდა, ყველა საგამოფენო სივრცე, ასევე პრესკონფერენციებისთვის და ეს არის განსაკუთრებული, რომ ამ ტიპის, სამი ტიპის ეგრეთ წოდებული ფოიეები აქვს, სადაც ასევე მსმენელს შეუძლია გამოვიდეს შესვენებაზე. ეს არის ჩვენი ცნობილი საამაყო წითელი დარბაზი, რომელშიც იმართებოდა კამერული მუსიკის კონცერტები. რა თქმა უნდა, ამ ტიპით გამოვიყენებთ ამ წითელ დარბაზს. წითელ ცისფერ დარბაზებში, ასევე სარკებიან დარბაზში ცვლილებები არ არის, მაგრამ ყველა დეტალი განახლდა. მოხატულობა არის ახალი, ყველაფერი გაცოცხლდა და ამიტომ ახალი ბრწყინვალებით გამოირჩევა ჩვენ ეს დარბაზები. თუმცა მთავარი მაინც საოპერო დარბაზია. საორკესტრო ორმოს მოცულობა ბევრად გაზრდილია, სცენა კი მთლიანად ავტომატურად იმართება. ახლდება სასცენო ფარდა, ცნობილი სვაროვსკის ჯაღი კი ჯერჯერობით შეფუთულია. ეს არის ჩვენი უნიკალური დარბაზი, რომელშიც რა თქმა უნდა ცვლილებები არ არის, არამედ ყველაფერი ისე ვთქვათ გალამაზდა, გაცოცხლდა, ახლად დამზადდა. სკამები, რა თქმა უნდა, შენარჩუნებული, რადგანაც არის უნიკალური, რა თქმა უნდა, გამოიცვალა დეტალები, უკვე შეივსო. გვაქვს საამაყო ჭაღი, რომელიც საქართველოში დამზადდა, მაგრამ არის სვაროვსკის ქვებით მოჭედილი. თეატრს ექნება რამოდენიმე ფარდა. ეს ფარდები არის ფრანგული, ასევე რკინის ფარდა, შეიძლება მყარი ფარდა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება ახალი, ასევე საუბარი მიდის უნიკალური ქობულაძის ფარდის აღდგენაზე, რომელიც ხალხს ძალიან უყვარს.
Manam sanam operisa da baletis teatris restavratsia gegmis mikhedvit mimdinareobs shemokmedebit chkupshi areulobas upevs. Gaurkovelia Gianluca Marchanos tsaslo artsasulis sagitkhi, tumsa faktia rom akhali samkhatro khomtsvoneli mas mozveuli dirijoris tanamdebobas tavazobs. Areuloba da pretenziebi operis archeuli samkhatro khomtsvonelis mimart blomadismis, magram tavat kinzurashvili konflikts uke amozurulat miichnevs. Operisa da baletis teatrchi მოსჭრის დღიდან რა თქმა უნდა იყო დიდი ცვლილებები, ასევე შესაბამისად არსებობდა პრობლემები. ეს პრობლემები რა თქმა უნდა ესე გაგვზდებოდა, რა დიდი ნაწილი რა თქმა უნდა მოგვარდა. მე შემიძლია დავძინო, რომ თავად დირიჟორსა და თეატრ შორის გაუგებრობა ოფიციალურ დონეზე არ მომხდარა. ამ ეტაპზე მიდის ძალიან ბევრი მუშაობა, შემოქმედებითაც ძალიან აქტიური მუშაობა. გვაქვს საინტერესო კონცერტები, თანამედროვე მუსიკის კონცერტს თავაზობთ შვიდში ჩვენს მსმენელს. ბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი შემოდგომაზე დაბრუნდება. სამუშაოების ძირითადი ნაწილი საგაზაფხულოდ დასრულდება, შემდეგ კი აქაურობა სატესტო რეჟიმში გადაინაცვლებს. შემოწმდება თითოეული დეტალი, თითოეული ავტომატიზებული მექანიზმი. ახალ სეზონს კი განახლებული ოპერა აბესალომ და ეთერით გახსნის.